გამოგზავნოს თავის ექსპერტები, რომ დარწმუნდეს, მე ვაჩვენებთ ჩვენ არსენალს, იმაში რა ძალაობთ ჩვენ, და შევიდნენ, რომ დაარწმუნდებენ იმას, რომ მაგას ომის აგებული. Helped them win the battle for the parliament, but they failed to impose much control elsewhere. Now there is talk of a separate republic in the west. The